კვლავ ყორნები გადამალეთ. რადგან ჩემი სტუმარია არწივი, ლეგენდარული თემურ ციკლაური, მეგობრებო, შეეგებეთ. მადლობ, მადლობ. როგორ ბრძანდებით, ბატონო თემურ? ძლივს მოაღწიე თქვენამდე. მაგრამ გვიან, მაგრამ აინც ხომავეთ. რა თქმა უნდა, ეგ არის თავარი და ხო. მადლობა, მადლობას. მადლობ. დიდი მომძანებისთვის. დიდი მადლობა მოგწონთ. ბატონო თემურ, იმდენად იშვიათად ჩანხართ ამ ბოლო დროს, ხო, ხალხი ფიქრობს, რომ არწივი წითელ წიგში ხომ არ შეიყვანესო. ხო და როგორ არის ეგ ამბავი? ეგ უნდა კითხო, ვინც ვისაც ხელწიფება არწივის შეყვანა. აა, წითელ წიგში იმასთან. მაგრამ არწივი თავისუფალია, არწივს ვერ შეიყვან წითელ წიგში. ვერა, ხო? არასეოს მაგ. აა, გასაგებია. არ გაივლო გულში. კარგი. ჩხიკვთა ქორწილში ითამაშეთ, ბატონო თემურ, და ერთი კითხვა მაქვს. აი, მაწუხებს დიდი ხანია. ხო. ეგ თუ ნამდვილი ქართული ქორწილი იყო. ჩხუბით რატომ არ დამთავრდა? აბა, აა, კითხვა. აჰა. არა, ეს არ ვაჩვენეთ, თორე იმის შემდეგ იყო, იმის გარეთ რო გავიდნენ, არა? მაკრიონი მერე იყო. ამბავი, ხო? ხო. ბატონო თემური, თქვენ იყავით კიდევ ერთხელ გავიმეორებ არწივი, თქვენი მეგობრები წრუწუნა, ბუ, ყვავი, ანუ ესე იგი გირჩი თქვენ დროსაც არსებობდა? ანუ ეს მაინტერესო. აი კითხვა. აი კითხვა. არა, ჩვენგან გადაიღეს იმა. მოგბაძეს თქვენ, ხო? რა საინტერესო არწივი რომელია იქ? იქ არ ვიცი, არწივი. მე მგონი არწივი არ ყავთ მაგათ. ვერ მოგბაძეს თქვათ კარგად ბატონო თემო. ასე უფრო. არა, ნუ ბევრია მოსაყვავი სხვათა შორის ჩხიკვთა ქორწილის გარშემო, იმიტომ იქ პირველი მცდელობა იყო. ახლა დავამატებდი რომ კიდე გაიეს მოხდა, თორე საქართველოს ქორწილებს რა ეშველებოდა? სადაც კი ქორწილია, ინდუჩი აგაშენო და გავშენოთ გამოდიოდა. შვენიერია. შეიძლება ითქვას ხალხმა მიიღო კი არა, ბატონო თემურ, გულში ჩაიკრა და დღემდე ატარებენ აი ყველაფერს, რაც თქვენ და თქვენმა მეგობრებმა გააკეთეთ და შექმნით. ეგრე არის. ამ ფაქტს ვერ გავექცევით. ბატონო თემურ, ივერიაში როცა მღეროდით, შეიძლება ითქვას, რომ მაშინ იყო ივერია გაბწკინებული, არა? ივერია ყოველთვის გაბწყინებულია და რო გაბწყინდებაო რო ამბობენ? არა, იგი ბწყინავს. ზოგი ხედავს, ზოგი ვერ ხედავს ამ სიბწყინავს. აა, ანუ ვინც აი ძალიან კარგი, გენიალური პასუხია. სხვათაშორის დაიმახსოვრეთ. სხვათაშორის ბატონო თემურ, უნდა გითხრათ, ესე იგი ისე კარგად ითამაშეთ ფიროსმანი. ორი სახლი მქონდა და ორივე გავყიდე. აი ისე მომეწონა, რომ მეც მომინდა რაღაცნაირად მომებაძა და გავყიდე ორივე. ბატონო თემო, რომელი ფრაზა უფრო ხშირად გითქვამთ? აი, რომ გადახვალ გააჩერე თუ გააჩერე დედამიწა ჩავდივარ? გაინტერესებს. კარგია, ჩვენიერი კითხვა. არა, ხშირად ვამბობ, რომ ტორმუზები გამიფიჭდა მეტი. მოხრუჭები აღარ იჭერო და ვერ ვაჩერებ. ისე გასაჩერებელი კი. ანუ დღეს ჩვენთან მანქანით მოხვდეთ ბატონო თემურ თუ დედამიწით? ხო, ნუ დედამიწაში ბენზინი არ ყო. არა, მაგრამ გამიტავდა საფავი აღარა. სვათაშორის ბატონო თემურ, ერთ რაღაცას გეტყვით, ანუ კი მღეროდით და მღერით რომ გააჩერე დედამიწა ჩავდივარო, მაგრამ დღეს დედამიწა თეთრი თუ არა, კი ვერ გააჩერებთ. არ შეიძლება კანონი მიიღეს ეხა ეგეთი, რომ თეთრი უნდა იყოს, რომ გააჩერო ქუჩაში. რა უნდა იყოს? თეთრი ფერის. აა, ხო, და ეს ხო. რა კარგია, აი შენთან ურთიერთობა, ეგ არ ვიცოდი. დია. არ ვიცოდი, ახლა შევღებავ. აი სადე გავიდე გავიდე. ბატონო თემო, თქვენ გაქვთ ნათქვამი, რომ ესე იგი უცხო პლანეტელი ყავთ ნანახი. ხო ესეა? თუ შენახვე. მე ბაქს. მე ეგეთ რა. რაღაც ეგეთ ინფორმაცია მოგვაწოდა ჩემმა პროდიუსერმა და მოიტყუა თუ მართალი თქვა. რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში შეიძლება. არა, ნუ რაღაც ეგეთი კი რაღაცა ყოფილა? შენაგიდა ეხლა ყველაფერი თქვა? აა, რატო? ხო საუბრობთ და ანუ არა. ვისაუბროთ, კაი, კაი, ყოფილა? აქაც არიან ეხლა. ოიმე. არა, აქ რო ერთი არის, ვიცი, აგერ ბედის ხემძღვანელი მყავს, მაგრამ ეს გადაცმულია, რა გელა უცხო პლანეტელი არა, რაღაც სხვა არსებას თამაშობ.
და ამიტომ ის ისე იყავი როგორც ხარ და აი ეგა უცხოპლანეტელი. არა, ის ორი გოგო. აი ის ორი გოგო ნამდვილად უცხოპლანეტელები არის. ერთად ჩამოსულები ვართ, ერთად. გასაგებია. ისე ნეტა უცხოპლანეტელებსაც თუ აქვს ჰიპოთეკური სესხები. ცით, რადგანაც ვაკ თემას შეეხეთ, ну ცოტა ისეთ იმას ვაგიყვებით ისტორიას, რომ ძალიანეთ ბატონო იმ პერიოდში რუსთავში ერთ-ერთ ოთახში მოვათავსე ჩემი ფირფიტა ბატონ თალეს შონიას მეთაურობით, იგი იყო ყველაფრის აბსოლუტურად ხედვა მას ჰქონდა და მასთან ჰქონდა მათ კონტაქტი და მე როგორც მისი მეგობარი და ну თანაშემწე თუ რა ვიცი ახლა დირექტორის მომადგენელი დირექტორი და დავდივდით ერთად დავტოვეთ ეს და წერილი რომ ძალიან ხო თქვენს პლანეტაზე მოусმენთ და ну თუ არის მისაღები гармония თუ არის მისაღები სიტყვათა წყობა რაღაცა აზრი იდეა რაც შეგდებს ხო გადის ერთი ორი დღე მივდივარ და წერილი ხვდება იქ კი გავაგზავნებ პლანეტაზე და ძალიან მოგეწონა განსაკუთრებით თქვენი და ქალბატონ რიზის დუეტი. ეხლა, კაი, მოეწონა, მოეწონა. ხო, და ამდენი წერილს წერ. იმ პერიოდში კონცერტები არ იყო და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიყავით რა. თუ შეიძლება წამიყვანეთ კონცერტებზე თქვენ პლანეტაზე, იქნებ ცოტა შემოსავალი მქონე. იქიდან წერენ, ჯერჯერობით ადრია. აი, ღერტო. ეგ წერილი შენახული მაქვს. კი, კი, მასაგერნებით. ხო და აი გოგოები ახლა ახალი ჩამოსულები არიან იქიდან და იქნებ მითხო. მიყევართ უკვე თუ არა ჯერ? ჯერ არა. ჯერ ადრია. ადრიო. რა ვქნათ? ესე იგი ჯერ კიდევ ადრია. აი, უცხო პლანეტელებთან ჩემი კონტაქტი ასე ვთქვა. გასაგებია. გასაგებია. ეხა სვათაშორის უცხო პლანეტელი არ არის, მაგრამ აგე ბაღდათიდან არის მოსული კაცი. ბაღდათი? კი, კი, აქვე ბაღდათი. ეგ ერთ-ერთი ის არის, კაცო, იქ ქალაქია, იქ ნეპტუნზე. ნეპტუნზე ქალაქი. ნეპტუნის ერთ-ერთი ქალაქი. ეს აქვე ოფშასთან როა, იმ ბაღდათიდან არის მოსული. აა, იმის. ხო და. შეხო. ეს ლომია, ხო? ლომია, ლომი. ლომი ხარ? ვინველთა მეფეს და ცათა მყრობელს, მელეთის და ტყის მეფის მოკრძალებული სამეფო. ვინ ხარ? გაგვეცანი, ვინ? მე ვარ ბაღდათელი ლომი, მაგრამ ეი ზაღლი ვისი იყო? იქ ვიყიდამე სათავე და ვარ. ნამ გამომგლიჯა ტანკი. ადრე გაგონილი მაქვს რომ საქართველოსი ვეფხვი მოუკლიათ. 1905 წელს იყო ეს ბოლო ვეფხვი. მე უფრო პატარა ვარ. არა, უკვე ლომები გაჩნდა ჩვენთან. მე პატარა. აბა გისმე ლომო. სხვათაშორის მე ახლა პატარა თემობა კი იცით, არ წვიმინ ეს ადამიანი, მე ლომი ვარ. მე რომ დავიბადე ბაღდადში სამშობიაროში, ახიანის ქუჩაზე, ეს იამწია მამაჩემა ხელში. მთელი ბაღდათელი ზებრები და გამგებლის ზახლი ესე იყო ძირ ჯაბოვიჩი და იბადა. ჯაბოვიჩი და იბადა. ლომი დაიბადა. ლომი დაი აი ესე მამაჩები, აი ესე გამიყარა. ვაუ, ვაუ, რა კარგია. არაჩეულებრივი. ო, დაღლილი კი ვარ, გასავათებული ლომი კი ვარ, მაგრამ დიხანი არ მიწყობს, ა სიგარეტს რომ ეცემ, ეხო აი. ვითელ ავტობუს მოუძებდი, ახლა ვერ გამეჩერე, ვი ლეოპარდს ვეცემ, ნიგერიაში ამას აღარ ვეცემ. ამას რაფერ ვერ დავეცემ, ლოი. მანქანა არ ყავს. მანქანა რაღაც ვერ მეტემ შიგნით. ამას მე რა ვერ გავიგე, იცი? ისა, შენც მომღერალი ხარ? რა ვარ ბიჭა? მომღერალი. ერთ გამეიწია ბანადებული. რა სამუშე? კაი, არ სამი ბაერ ვარ. ერთი და მაგა ნომიო, გელარი გასო. ე, დაკერდი რა. ნომიო, ახი, ანუ ჯოჯო. ეს არ მომეყარა. შინია, შინია, ბატონო თემური. ელი, სადი იყო ბატონი თემური? სადი იყო ბატონო თემური? მე რომ შერო რა რა მერო მენატრება მას თუ ვენატრები მალე დამიბრუნე ღმერთო შევედრები გასა უკვე გასა და ვარ მართლა ლომია რომ ცეცა მოიგონა ლომი ასე შვება არა ვერ შვება მაი არა არა ჩემში საკარგად ვარ რა სადაური ლომი ხარ სადაური ლომი ვარ გიორგი ბიძინა და
ბაღდათელი ლომგვარ გერმანული წარმოშობის. ხო, გერმანიაში ლომებს რა უდათ? მასე თბილისშიც რა მინდა, მე მაგა რა მაგა ყველა მომედიო. აი, აი. იყოს გერმანელი, რა გიშლის ახლა რა არის? არა, ხო იყოს გერმანელი, კი ბატონო, თუ მერსედესის ფირმის ლომი. ხალხი თუცნობს, ხალხი. ხალხი ვერ ვცნობს რა ეთყობა, ბიჭო, მართლა მაგრა უგავა რა მცხოვეს იმ დღეს გამომიგდე მერი ესე ცახტა დასვაო თუ რაღაცა კიდე და ხური გემიცხოს ხე? დააჭერა უნდა ჩიპს მიკეთებდე რა ვაზე ბიჭო, ვიღრიალე გაქვა. სოსვით ერთად მოდიო, ბიჭო. ზაღლია, ბიჭო, მომდე. ამაზარო ზაღსით, ბიჭო. ზაღლია, ორკურზე მიკეთებდე რა. აირია ქვეყანა, ბიჭო. მე ახლა პრეტენ, ბევრმა ჩემზე ისის თქვა. რო ეგ გონი ჭუიდან აჭრილი. საფრაგეთის ბოლო იმპერატორს მაგი უდამკადრო შეუჯახა შეიძლება. აჭრილია ჭუიდანო. ლუდოვიკო თუ რომელი იყო მაგი არ ვიცი. ანუ ნაკლი არაფერი არ გაქვს, ხო? არა, ნაკლი კი, სტაფილოზე ვიჟდები. სტაფილოზე ვიჟდები, სხვა ნაკლი არაფერი არ გაქვს. არა, არა, ისედაც არ გექნა. ეხლა ბაღდადში რა ხდება? აი ღეთ ყურძენი და ღვინო ჩა დაიწურა ყველაფერი? კი, მაგრამ მე ღვინოს არ ვეკარე, მე ვჭედა. ღვინოს არ ვჭედა. ვაი, ჩვენი ბრალი, ლომს რო გაეჭედება, ბიჭო. არა, დედა, დედა. ხო, რო გამეჭედა, მაგრამ მე ვჭედა. ის არის. მე ვჭედა, ვა, არ გამეჭედა. ბიჭო, შენ მიწამე ხარ და ეს წარმოიდგინე, ეხლა არ წვიმარო დალიოს. ხო, ეგ რა ვარია, ეგ რა. აუ, სადღაც. ჩვენ ვიკეიფოთ ერთად, ლომი დაარწმი რა სა. მეფები ვარ ყოველდაბო. ეგ კეიფი მე. კარგია, კარგია. ისა, ლომო, ზოდიაკოთი ვიყავ. ზოდიაკო ხალწული, ხალწული ვარ ზოდიაკო. ხალწული ვარ. უი, წამოც არ მიდო. არა, კარგია. მე წული მაინცე. არა. არ შეგაცხინოს არავინ. მე ისეთი ლომი ვარ, აჯამეთის წიახა ჩვენთან ბაღდადში, მე ისეთი ლომი ვარ, ხო, სულით ვარ, რაღა თამაშო გლიცინო, ბოშემო რო გიცინონ თუ არა. ხეზე მძინავს მე ბაღდადში. ხან. ხე დაფშე. კი მართალია, ხა ცოტა ბანკის დამსახურებაცაა, მაგრამ. ბეთა ბაღდადში სიმღერა ხო იცი? ამ ბოლო დროს ქართველები სად არის რომ არ დადიან უცხოეთის საზღვრებზე? ბატონი ჯამალ ბაღაშვილისა. დიახ, დიახ, დიახ. მაგარი. კი, ძალიან მაგარი. ხორცი, ხორცი თუ გიყვართ? ხორცი, ან ლომი ხარ, ეხლა ალბათ გიყვარება, ხო? ხორცი არა, ბიჭო, მე ვეგეტარიანები ვარ. ნახე, რა წესი. ადინოვას აუთხარ, მე თუ არა ვარ, ხორცი შევება. არი შევება. ადინო. აა, ფული არის. არა, არა, არა. დაუნდა ხო. მართალი ხარ, ხო, ცხოვრების ცხოვრების ლომი ხარ, შე. რა თქმა, აბა, რა უძლებ. ეს ეი, ვის რაფერ მიყვარს? მე და ის ერთად მუშაობ, ეს გელა, გელა. ეს ლომია? არა, ის ლო, ის არის ტაიგის კვერნა. ტაიგის კვერნა ის. დედა, რა, თემისა, ზოოპარკი ყოფილა, ბიჭო. ერთად ხოლგავს ტაიგის კვერნა, გესვი რაღაცა. ერთად მუშაობდით მე და ის გასა, გელა. ბიჭო, სიტყვას დააგვერდი, გელა ლომი. ერთად მუშაობდი ფინიშ დაზე, ფალებს ვკრიდი. ფალე. მე ასე. წევედი ახლა. წავედი ხა. წევედი ბიძია, წევედი. მე ცოტა ხანი იჯე ხა, ვიცავროთ. არა, მელოდია ერთი ძუძუ მელოდია გარდაგები. რომზე кай ამი დოტიროა. შეიძლება. არვიცი, არვიცი. ხარიდა ლომი რო კეიპობენ. ხარიდა ლომი რო კეიპობენ. ეგ ანეკდოტი შენია. შემზია. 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 მერე ანეკდოტა გავარდა. ხარს რო დაურეკა ეს. არა, ლომს დაურეკა მე უღლე. მე უღლე დაურეკა და ერთ გაიჭიმა იმ წუთში რამე და კი აქ კეიპო მალე მოვა რაღაცები ჩააბა. ხარი ეკითხა ბიჭო, ლომი ხარ თუ ინახარო, კაცო? რა ჩააბარეო შენ ის აჩოტებიო შენი მასკას. ბიჭო, შენაო მეუღლე ძროხა ყავსო და მე მეუღლე ლომი მყავსო. დაიდიო. შენია. ეხლა იგელოდება. იქვე ძუ ძუ ძუ. ხო, უნდა გავიდე ახლა გავარდი. სამსახურში მაგვიანდება ბატონო. სად მუშაობ? თითელ ქუდათ მუშაობ, გასართობ ცენტრში. კარგად. არ დავწერდება. აბა სულები არა. იცოცხლე. ამე კუდი ხონია ბიჭო. რა, მოგვაწყობა, დამწერი ბატონო. კარგი ლომი ნახეთ, ხო? კარგი. ვერ მკითხე თავის სამეფოში რამდენი ყავს იქ ქვეშემრდომი. ვერ მკითხე. ეს თვითონაა ქვეშემრდომი იქ თავის სამეფოში, ბატონო თემო. მარტოა? მარტოა, კი, უფროსის თვითონაა ქვეშემრდომი და ყველაფერი. უღრმესი მადლობა. კიდევ ერთხელ ბატონო თემო, მობრძანებით. მადლობთ თქვენ. მე ძალიან ბედნიერი ვარო, გავიცანი
კი ბატონო, მე ბერაზი ადამიანი რომლის სახელი ლაგვარი არის თემურ ციკლაური. მართლა ესეა, ფილმწელაც ვამბობ და მადლობთ რომ მოიცალეთ და გამონახეთ დრო ჩემთვის, მაგრამ კი, მაგრამ აი ისე ვერ გაგიშვებთ ბატონო თემურ ჩემს შოუში. ძალიანაც ერთი სიმღერა რომ არ შეასრულოთ. კი, სასიამოვნოა. ხო, თუნდა დამშტოთნება ორი-ოდი სიტყვა წაუმწყარო წინ. ძანეთ, ძანეთ სიმღერას. რამე თუ იგი საკმაოდ თან დღევანდელ დღეს, დღევანდელ ჩვენ ყოფას ამ რაღაც გაურკვეველ ხაოს, რაც ჩვენს გარშემო ტრიალებს. დიახ. ალბათ მიესადაგება, ალბათ კი არა მიესადაგება. და რო არ გამოვეხმაურო და მე ჩემ პოზიციაა თქვა და ჩემ მეგობრების პოზიცია. როგორც ქრისტიანი კაცი, როგორც მართლმადიდებელი კაცის, არავითარი უფლება არ მაქვს და მადლობთ რომ მადლობთ მაგის უფლებას, რომ ეს ყველაფერი თქვა. შეიქმნა სიმღერა, მას ასე ქვია, აღსდეგს საქართველო მართლმადიდებელო. სურამ ჟავიას მიერ შექმნილი და თემურ ჩალაბაშვილის გონით მოტანილ სიტყვებს, რომელიც შემდეგ ჩვენი უწმინდესი და უნეტარესის ლოცვა და კურთხევით ხელდებულ იქნა და მიღებული როგორც ერთ-ერთი ქრისტიანობის როგორ გითხრათ დიფერამბების შემსხმელი სიმღერა. მაშინ რა უფლება აქვს ჩვენ არ მივიღოთ? მოგიტანოთ დღეს და ვისურვო რომ საქართველოში დაწყნარებულიყოს ყველაფერი.